გამარჯობა მეგობრებო, ეხლა ჩვენ გადავიღებთ Schoolboy Runaway, როგორც Minecraft-ში. ეს არის ჩემი ძმა მიშო და ესე დავიწყებთ. მოიცა ეწამს. ეხლა ხო და დედა და მამა არიან ზომბები, აი. კანისფერი ზომბები. კაი, ეხლა როგორც ჩანს, ეს ჩანს, ოღონდ ეს მოკლისთვის არ გვინდა. ორნი არიან სულ. აქ როცა გვინდა დავიმალებით, აი ესე. დავიმალებით, ვაიმე, აი ეს დავიმალებით და როგორმე უნდა გავახსიოთ აქედან. ეხლა დავიწყოთ მეგობრებო და რა გამოსული იქ არის. აი ეხლა თავიანთ ოთახებში არიან და ჯერ უნდა იყოს აი აქ, როგორც ჩანს ერთი კიბე ვიპოვეთ. მოიცა მიშო ეწამს. ძმა. გულებით ხარ? ერთი სნაპონი, ამას რომ დავაჭერ აქ რა მოხდება ასე. და ხო და ძნელია, აშკარად ძლიერი ზომბები არიან და რა აკარები? აბა. ეს იხსნება ძმა. საიდან? უი. ხო არა უშავს. ხო და აუ ჩემი რა. არ გახსნა ბიჭო მოდი იცი რა ქნათ. შენ ტუალეტში. კაი. მოდი ზომბო. თუ გამოდი. მოდი ძმა. შეთო. რა ნელი ხარ რა არის. გამოეცალე. გამოეცალე. ხო და ეგრევე შეურბი. ჩემი კაი. ვაიმე. შედი დაუკეტე. ოხ ბიჭო. ეხლა მაგრამ ომში ვარ. მოდი. კიბე. ხო და ესეც დაგვჭირდება გასაღები იმისთვის. და მოიცეთ ეს წამს გავათენო. აჰა. ხო, დავამტვრიოთ ყველაფერი. ჩემი აშენებულია. ხო და ეს უნდა იმას ვქნათ. აქაც კიბეა, ხო და მე ვიპოვეთ. ეხლა ერთი გასაღები დაგვჭირდა და ორი კიბე. ეხლა ეს მეორე კიბეს. ვიცი, თარხეული გვაქვს. შეგვჭამს ლიანად. მოდის ბიჭო, აი ესე. რაღაცნაირად რა მევქენი. ბიჭო, ნუ მეფარები. დაგეტე. ვაიმე ბიჭო, მოიცა ეწამს. ეხლა ხალხო საჭმელიც გვაქვს, რადგან ხო, ტრილიონი, იმიტომ შემემფარებოდი. აქ იმისთვის გვინდა რომ გავხსნათ. ვიცი კიბია. ოღონდ ჯერ არა, მერე. ეს გვაქვს ბიჭო, გასაღები. დედიკო. და რა ნელა მოცონცოლებს რა იყო? არ შეხვიდე. გადი. აი ბიჭო. საწყალ. ჩავკეტე. კიბე. და აქ უნდა იყოს ერთი გასაღები სადღაც. რა მაგარია. ევიდობა მაგარი. და აი ეხლა დაგვჭავ ჩვენ გარეთ და იქ. ჯერ გარეთ არ გვინდა. ჯერ საჭმელი ჭამე თუ ხშია. აი აქაც არის კიბე. და რამდენი კიბე გვჭირდება? 1 2 3 4. ხო და მოიცა კიდევ ერთი გვინდა სადღაც იქით. ეწამს მოიცათ ხალხო. კარგით ეხლა ხალხო, ჩვენ უნდა გავიდეთ ისე რომ ვერ გვიპოვოს. ჩაკეტე სად? მოიცა ერთი იდეა. ვაიმე! მოდი, მოცუნცუნდი. შვიდად წნა ბიჭო, შენ გადი, დებილი ხარ მაგარი რა. აჰა, ჩავკეტეთ ტიპი. გარეთ როგორ უნდა გავხსნათ და აქაც მეხუთე კიბე. აქ ტუალეტი ნახეთ. ლამაზიც არ არის. აუ კიდე ხია. მოიცა შევჭამოთ. აუ არ მშია. რა? გაირბინე ეგრევე გარეთ გავარდი. ეგრევე გარეთ გავარდი. ვაიმე, ესეც გარეთაა. აუ, მეთქი ორნი არის. მონი არის არ. ნელა მოვა, ერთი წერე დაარტყი. აუ ძმა ტვინში რა. მე არ მიჭერს უკა. ბიჭო. დაარტყი ერთი. ე ჩემი კაი. იშველეთ. მოდი გავიქცეთ, მედი გავიქცეთ, თავი დაანებე. ბიჭო, შენ დაანებე. და მაღლაც წავალთ, მოიცა იტამს. ეხლა ჩვენ გვინდა აქ. ესე ადი? არა. მე არ მომსდევს, ზუსტად ეხლა მე მომსდევს. აჰა, მოდი. ამოდი, გახსნილია კარები. ხედავ. დაგეთ ხელში არ გაიჭედო. ხო და ეხლა ვაიმე? მაგარი ვარ ძალიან იცოდე. ძალიან მაგარი ვარ, მიშო. ძალიან ეს არის ძნელი? ვაიმე? ისე მართლაც ძნელია. დაბლა ბუქ. საწყალო შინა. მიშო. მალე. მოვიგე. შეკურზული აირე თუ ვარდები. ეგრევე გაიქეცი. სო, ეხლა მეგობრებო, ჩვენც გავიარეთ ეს ტური და შემდეგში კიდე გადავიღებთ რაღაც სხვას ნაირს. ხო და კარგი, ეხლა მეგობრებო, დაგიმშვიდობებით. ვაიმე, ეს ღა გვაკავდა. ეხლა ჩვენ მეგობრებო, დაგიმშვიდობებით და კიდე გადავიღებთ ეგეთ რაღაცეებს. აბა ნახვამდის ჩემ ძმასთან ერთად. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. ვაიმე.